რუსეთის მევენახეთა და მეღვინეთა ასოციაცია მთავრობას რუსული ბაზრის დასაცავად ზომების გაძლიერების მოთხოვნით მიმართავს. როგორც რია ნოვოსტი წერს, ასოციაციას ნატოს ქვეყნებიდან იმპორტირებულ ღვინოზე 200%-იანი გადასახადის დაწესება სურს. ამასთან რუსეთის მევენახეთა და მეღვინეთა ასოციაციის აღმასრულებელი მდივნის ალექსეი პლოტნიკოვის განცხადებით მეღვინეებმა ხელისუფლებას საქართველოდან სხვადასხვა სახის ღვინის იმპორტისთვის შეგავათიანი რეჟიმის გაუქმების მოთხოვნით მიმართეს. საქართველოდან ღვინის ექსპორტის შემთხვევაში ქართველი ექსპორტიორები იმპორტის გადასახადს არ იხდიან. რუსეთის ხელისუფლებას რუსმა მეღვინეებმა ქართულ ღვინოზე ნულოვანი გადასახადის საკითხის გადაკეთვით 2023 წლის ზაფხულშიც მიმართეს. რუსეთი ქართული ღვინის მთავარი საექსპორტო ბაზარია. 2023 წელს ღვინის ექსპორტის თითქმის 66% რუსეთზე მოდიოდა. 2024 წლის იანვარ-თებერვალში გაყიდული ღვინის თითქმის 80%-ით რუსეთზე მოდის. რა შეიძლება შეიცვალოს ქართული ღვინისთვის? თემას გავშლით ირაკლი უგლავასთან ერთად, ასკანელი ძმების დირექტორი მიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ირაკლი, პირველ რიგში რამდენად მოულოდნელია ასეთი ქცევები, ესე ვთქვათ, რუსეთის ბაზრისგან იმ ბიზნესისთვის, რომელმაც იცის, ესე ვთქვათ, რუსეთის ბაზრის, ესე ვთქვათ, თამაშის წესები და ამ თამაშის წესების ცვლილებებიც შუა თამაში. ბატონო, მოგესალმებით ელენე, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. კითხვა თავისთავად პასუხსაც შეიცავთ, მე მგონი თქვენგან, იმ თვალსაზრისით, რომ მოულოდნელი არ არის, უფრო მძიმე გადაწყვეტილებებიც ახსოვს დარგს 2020 წლის ემბარგოთი დაწყებული, რომელმაც სხვა შორის საყოველთაო აზრით უფრო დადებითი გავლენა მოახდინა დარგზე, ვიდრე უარყოფითი, ანუ მოხდა პროდუქტის ხარისხის გამოჯობესება, ბაზრების დივერსიფიკაცია, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნებოდა და ძნელი იყო რუსული ბაზრის ჩანაცვლება, თუმცა დღეს დარგი სხვა ეტაპზეა აბსოლუტურად, ვიდრე 2006 წელში იყო. შესაძლებლობები კომპანიების ტექნიკური აღჭურვილობა, პროდუქტის ხარისხი, თვითონ კადრების განვითარების დონე, ბაზრების დივერსიფიკაციაც მათ შორის, რაც იმ ემბარგომ სწორედ თავის დროზე ბიძგი მისცა ამ ბაზრების დივერსიფიკაციას, აბსოლუტურად სხვაგან არის. თქვენ ორი მაჩვენებელი ახსენეთ პრინციპში ერთდროულად რუსეთის ბაზართან მიმართებაში, რომ შარშანდელი წელი 66% იყო წილი ქართული ღვინის საექსპორტო ბაზრებში რუსული ბაზრის. წელს ახლა ორი თვის მონაცემით 80%-ია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ დინამიკა ეგეთია. დინამიკა დაახლოებით ეგრე არის, რომ ესე იგი პანდემიამდე ეს მაჩვენებელი წილი რუსული ბაზრის ეტაპობრივად ნელ-ნელა მცირდებოდა და დივერსიფიკაცია მიდიოდა ბაზრების. უბრალოდ პანდემიის შემდეგ მე რუსეთის, ესე იგი უკრაინის მოვლენებიდან, განვითარებიდან გამომდინარე, არამეგობრულ ქვეყნებზე გადასახადის დაწესება ისევ გამოიწვია ქართული პროდუქტის წილის ზრდა რუსულ ბაზარზე. სინამდვილეში დინამიკა დაახლოებით 65-68%-ის ფარგლებში არის. ეს 80%-იანი წილი გამოწვეულია იმით, რომ ისედაც იცვლებოდა ქართული ღვინისთვის, არა ქართული ღვინისთვის, არამედ აქციზის განაკვეთი ალკოჰოლზე. 1 მაისიდან სამაგდება აქციზის განაკვეთები ალკოჰოლზე რუსეთში. ეს ეხება ქართულ ღვინოსაც და ზოგადად გაძვირდებოდა პროდუქტი. ანუ ესე იგი ცხრიალა ღვინოზე 47 რუბლიდან ლიტრზე 151 რუბლზე ადის აქციზის განაკვეთი, ხოლო ესე მშრალ ღვინოებზე 36 რუბლიდან 108 რუბლზე. დაახლოებით ბოთლზე 50-დან 70 ცენტის სხვაობას მოიტანს დახზე ეს, ესე იგი ცვლილება. შესაბამისად ამას ისედაც ველოდებოდით, რომ მოხმარებაზე ამას გარკვეული ასახვა ექნება და ძალიან დიდი ზრდა, უკვე ის ზრდა, რაც დინამიკაში რუსულ ბაზარზე მოსალოდნელი იყო და ხდებოდა, შეიცვლებოდა. ხო, აი ეს ამ დინამიკის ცვლილების მთავარი კატალიზატორი თითქმის ყველა იმ შემთხვევაში, რაც თქვენ დაასახელეთ, თავად რუსეთია. ანუ რუსეთმა დააწესა ემბარგო, ახლა რუსეთმა გაზარდა აქციზი, ახლა რუსეთმა. აი რა არის ამის მიზეზი, ესე ვთქვათ, და დარგი როგორ უყურებს თვითონ ამ დივერსიფიკაციის შესაძლებლობებს? იმიტომ რომ რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვით ჩვენს ქვეყანაში,
ქვეყანა საკმაოდ კარგი სავაჭრო ხელშეკრულებები აქვს. ბევრ სხვადასხვა, ვთქვათ, გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის მომთხოვნ, მაგრამ ამავდროულად მაღალი მწვიდველუნარიანობის მქონე ბაზრებთან. ელენე, ბუნებრივია ინიციატორი, ნუ რუსული ბაზარია და რუსული სახელმწიფო არის ინიციატორი, ესე ვთქვათ, მის ბაზარზე თამაშის წესების განსაზღვრელი, ესე ვთქვათ, თავის დროზე ემბარგო იცით, პოლიტიკური მიზეზები იყო, ეხლაც მიზეზებზე ვერ ვიტყვი რა არის, იმიტომ რომ ზოგადად იწევს განაკვეთი, ანუ ეს ეხება როგორც რუსული წარმოების, აგლობრივი წარმოების ღვინოს, ისე ქართულ ღვინოს, რომელიც ამ შემთხვევაში შეღავათიანი რეჟიმით სარგებლობდა ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, არამეგობრული ქვეყნების, ნუ ნატოს წევრი ქვეყნებზე იყო გამხვილებული ყურადღება და ეხლაც მოთხოვნაში თქვენ გააჟღერეთ 200%-ით არის მათზე, ესე იგი განაკვეთის დაბეგვრის რეჟიმის შეცვლა მოთხოვნილი. ჩვენ შემთხვევაში არ ვიცით ეს რა იქნება თუ რაიმე ცვლილება იქნება. გარდა იმისა, რასაც უკვე ველოდებოდით და გითხარით, რომ 1 მაისიდან ეს განაკვეთები მცირდებოდა და ჩვენი პარტნიორები ეხლა მაისამდე პრაქტიკულად ცდილობენ მთელი წლიური მოხმარების სადღაც 80-90% გაიტანონ, რომ გარკვეული მარაგები შეიქმნან და ეს ცვლილება დახლზე არ იყოს მკვეთრი და ეტაპობრივად მოხდეს, რომ ნელა გადავიდეს. მოლოდინია, რომ ეს ცვლილება დახლზე მაისიდან სადღაც სექტემბრისთვის აისახება საბოლოოდ და მაშინ უკვე გამოჩნდება მოხარებელის ქცევა, როგორი იქნება. ანუ მოგეხსენებათ, ეხლა ალკოჰოლური სასმელი მრავალფეროვანია და შეიძლება ვთქვათ, მაგარი ალკოჰოლური სასმელისკენ გადაინაცვლოს გარკვეულმა, ზოგმა, ესე ვთქვათ, ლუდის მოხმარებისკენ, ესე შემდეგ. რეალურად დღეს ამის განჭვრეტადობა, რომ შეიძლება დაგიჯდეთ, ეს გადაწყვეტილება რთულია? პირველი გადაწყვეტილება რა იქნება, ჯერ ეგ არ ვიცით. ის გადაწყვეტილება, რაც უკვე ძალაშია 1 მაისიდან, ბუნებრივია მოხმარებას შეამცირებს, იმიტომ რომ მარტივად რო ვთქვათ, ესე იგი დაბალფასიან ღვინოებზე, რაც მასიური მოხმარების საგანია, ესე ვთქვათ, დაახლოებით 20%-ით ცვლილებას გამოიწვევს დახლზე ფასის. შესაბამისად მოხმარებაზე გავლენა ექნება ბუნებრივია. თუმცა ისიც განსაზღვრელია, რომ ღვინის მოხმარებელი პირობითად და ბრენდის მოხმარებელი, რომელიც ასე დიდი რაოდენობით შედის საქართველოდან და ისე ადგილზე დიდი მოხმარების საგანია, ესე ვთქვათ, ერთი და იგივე არ არის, განსხვავებული ტიპის მოხმარებელია. საითწავა ეს ზდა შეჩერდება, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევინარჩუნებთ იმ მოცულობებს, რაც გვაქვს, აი იმ გადაწყვეტილებით, რაც ეხლა ხდება, მაგრამ ზრდა ალბათ შეჩერდება. ახალი გადაწყვეტილება იქედან გამომდინარე, რომ რა იქნება, არ ვიცით, ძალიან ძნელი არის მაგაზე მსჯელობა. კი ბატონო, მითხარით მაშინ თქვენი კომპანიის გეგმები მიღმა, ესე ვთქვათ, გაურკვეველი ბაზრისა, ვთქვათ, როგორია, სადაც მეტნაკლები გარკვეულობა გაქვთ და განჭვრეტატობა უფრო ადვილი? მადლობა კითხვისთვის. თქმის საშუალებას იძლევა და ინფორმაციის მოწოდების ჩვენი კომპანიის შესახებ. ესე იგი, ამ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რასაც ეხლა უკვე ველოდებით 1 მაისიდან რუსულ ბაზარზე აქციზის ზრდას და საერთოდაც ისტორიულად რუსული გადაწყვეტილებების, რომელიც მნიშვნელოვანი წილია ჩვენი ექსპორტის, კომპანიას რა თქმა უნდა ცდილობს დივერსიფიკაციას. ჩვენი პორტფელი საექსპორტო უკვე 27 ქვეყანას მოიცავს, აქედან 5 ქვეყანა დავიმატეთ 23 წელს, ანუ აქტიურად ვმუშაობთ, მათ შორის არის ქვეყნები, რომლებიც არაზუსტ არ ყოფილა არ ჩვენი კომპანიის და შეიძლება ითქვას, ნუ რა ვიცი, გამონაკლისების სახით ალბათ სხვა ქართული ღვინის კომპანიების პორტფელში. მაგალითად, არშან ქონდა პორტფელში გადატვირთვები შვეიცარიაში, ბრაზილიაში, ტაილანდში, იაპონიაში. იყო პოსტსაბჭოთა ქვეყანაც თურქმენეთი, რომელიც სტანდარტული, ესე ვთქვათ, ტრადიციული ბაზარია ქართული ღვინისთვის, მაგრამ ჩვენ არ მუშაობდით და ამ მიმართულებით მოდიოთ მუშაობთ. და როგორ მიიღეს, ვთქვათ, აი ამ ქვეყნებში ქართული ღვინო? Ну, განსხვავებულად, სხვადასხვა ტიპის ღვინოზე და სხვადასხვა ტიპის პროდუქციაზეა მოთხოვნა ამ ბაზრებზე, თუმცა მოკლედ, აი 27 ქვეყნიდან ახლა ჩვენ ღვინოს ყიდით, დაწყებული დიდი ბრიტანეთიდან, გერმანიიდან, იაპონიიდან, ამერიკის შეთვლით. ეხა აგერ იმაშიც მოხვდით. სამხრეთ ამერიკაში, როგორც გითხარით, ბრაზილიაში, პრაქტიკულად კონტინენტი არ რჩება, სადაც არ აღვდით გამონაკლისების გარდა. Ну, ძალიან საინტერესო ბაზარია იაპონია. ძალიან საინტერესო ბაზარია, შარშან ვიყავით გამოფენაზე. მოთხოვნადია უფრო პრემიალური და მაღალი ხარისხის ღვინოები, როგორც არის ქვევრის ღვინო, ცქრიალა ღვინოები. მოხარებელი, ესე ვთქვათ, შეძლებულია.
და ძირითადი მოთხოვნა არის პროდუქციის ხარისთან დაკავშირებით. შესაბამისად ძალიან კარგი ტენდენცია არის, რომ პრემიალური ღვინოები შეიძლება იყოს მოთხოვნადი ამ ბაზარზე. ყავს უკვე სამი პარტნიორი, მათ შორის ერთი საკმაოდ დიდი ქსელის მფლობელი, რომელმაც 300-ზე მეტ თავის სავაჭრო წერტილში განალაგა ეს ჩვენი ღვინოები. ქონდა, ესე იგი, პირველი გადატვირთვა შარშან და წელსაც მოვასწარით უკვე წლის პირველ აი ამ ორ თვეში კიდევ ერთი გადატვირთვის განხორციელება. შესაბამისად იმედიანათავად განწყობილია, რომ ბატონო, ცნობადობა როგორია, ვთქვათ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ვთქვათ, ქვეყნის ცნობადობაც მნიშვნელოვანია, ხო, იმისთვის, რომ ვთქვათ, ქართული ღვინო მიიღოს მომხმარებელმა. მხოლოდ ხარისხი არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი, თუ ეს ცნობადობის კომპონენტიც მნიშვნელოვანია? გეთანხმებით, ელენე, რა თქმა უნდა, ცნობადობა გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე ხარისხი, იმიტომ რომ სანამ შენს ბოთლამდე მივა, ესე ვთქვა, და გასინჯავს და ხარის შეიცნობს, მანამდე რაღაც გარკვეული წარმოდგენა უნდა ქონდეს, რომ რომელი ქვეყნის, ესე ვთქვა, წარმოებულ პროდუქტს ყიდულობს ადამიანი, ეგ გავლენას ახდენს მის არჩევანზე, რა თქმა უნდა. შეიძლება სულაც არ იცნობდე რომელიმე ფრანგი წარმოებელს, მაგრამ ფრანგულ ღვინოს ყიდულობ, როგორც ფრანგულ ღვინოს, როგორც ხარისხიანს, ან იტალიურ ღვინოს და ესე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ კუთხით არის ბევრი სამუშაო გასაკეთებელი გასაწევი, თუმცა არის ბევრი სახელმწიფო პროგრამა, მათ შორის ღვინის ეროვნულ სააგენტოს განსაზღვრულებს ეს სტრატეგიული ბაზრები, რომ მათ შორის აი რაც დავასახელე, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, ამერიკა, იაპონიის ბაზარი, სადაც არის ხარდაჭერა სახელმწიფოსაგან, ბევრი მარკეტინგული აქტივები, რაც ცნობადობას ზრდის და პრაქტიკულად ეტაპობრივად ეს ამ ახალი ბაზრების გახსნაში ამ ხარდაჭერის წილის დიდია. მარტო ძალიან ძნელი არის, ჩვენ ქართული კომპანიები არა ვართ იმ მასშტაბის, რომ ამოდენა ბაზრებზე ხა ჩვენი თავი დამოუკიდებლად წარმოვადგინოთ. სახელმწიფო ხარდაჭერა მნიშვნელოვანია, ეს შედეგებს დროში იძლევა. ყველა შემთხვევაში ჩვენ ძალისხმევას არ ვაკლებთ და იმედი მაქვს, რომ როგორც ზღვა კოუზით დაილევა, უნდა თქვამია, ეს ჩვენი ღვინოც რუსული ბაზრის გარეშეც დაილევანენ. ბატონო ირაკლი, ბოლო პერიოდში საქართველოში ყველა ტიპის ბიზნესისგან, რაც გვესმის, ეს არის მათ შორის აი კადრების დეფიციტთან დაკავშირებული საკითხები. თქვენი სექტორი როგორია, ესე ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში და ამ გამოწვევებს თუ აწყდებით, მithumetes აი ასეთი მასშტაბური გაფართოების ფონზე, ხომ, ანუ ამდენი ქვეყნის დამატება ერთი წლის განმავლობაში რეალურად შეიძლება იყოს, ესე ვთქვათ, გამოწვევებთან დაკავშირებულიც მათ შორის? კი ბატონო. Ну кадрების дефициტი, ან кадрების პრობლემა, ესე ვთქვათ, კვალიფიკაციის პრობლემა უფრო ვიდრე кадрების дефициტი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი თემა არის ჩვენი დარგისთვის. ანუ სექტორში უფრო კვალიფიკაცია პრობლემა ვიდრე რეალურად მუშახელის პრობლემა. ესე დასაქმების სურვილი ბევრია, კვალიფიკაცია არის პრობლემა. მე მგონი ყველგან დაახლოებით ძირითადად ეგ პრობლემა არის უფრო ქართულ სინამდვილეში. თუმცა ჩვენ პრაქტიკულად კომპანია რაც შეიძლება ქართულ სინამდვილეში იყოს, რაც დამოუკიდებელი ქართული ბიზნესი არის, 25 წლიანი კომპანია ვარ, შარშან შეგვისულდა 25 წელი. ეს პატარა არ არის, პრაქტიკულად კომპანიას ტრადიცია აქვს, როგორც თანამშრომლების გაზრდის, ისე мотивацияც დიდია, რომ ასკანელში იმუშაონ. შესაბამისად, ეს კვალიფიკაციური კადრების მოზიდვას ვახერხებთ. და ამ გუნდის მუშაობის შედეგია ის, რომ ეს ბაზრები დავიმატეთ. რეალურად გადაუწყვეტელი პრობლემა არ არსებობს. შესაბამისად, გამოცდილება არის აუთსორსის, ესე ვთქვათ, ანუ უცხოური ბაზარზე თვითონ თანამშრომლების დაქირავების, იქ ადგილზე წარმომადგენლების დაქირავების და მათთან ერთად მუშაობის, ასევე ეს პრობლემები გადაწყვეტადიათ უკვე სურვილი არსებობს. და ღვინის ხარისხთან დაკავშირებითაც მინდა რომ მოგკითხოთ, ვთქვათ, აი რას ნიშნავს, ესე ვთქვათ, ხარისხიანი ქართული ღვინო ამ შემთხვევაში და რითი არის, რითი ინარჩუნებთ აი ამ კონკურენტულ უპირატესობას, ხო, მithumetes, როდესაც ვთქვათ, ახალ ბაზრებზე გადიხართ და ცხადია დეტალურად სწავლობთ ამ ბაზრებს და სწავლობთ მათ გემოვნურ თვისებებს ალბათ და რაზე შეიძლება იყოს მოთხოვნა. აი ხარისხის თვალსაზრისით ისე ვთქვათ, რა შეიძლება იყოს ქართული ღვინის კონკურენტული უპირატესობა? რა თქმა უნდა, ის რომ ხარისხი მაინც სტანდარტია გარკვეულად ღვინის და რა გემოვნებისთვისები, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ნიშა იქ ქვევრის ღვინის სახით, რომელიც
კარის გამხსნელი არის ბევრი ბაზრის, იმიტომ რომ რეალურად უნიკალურია, ჩვენი ტრადიციაა, სხვა რამეა, თუმცა ძალიან ხშირად რთულია, გაუგებარია პირველი დეგუსტაციისას, პირველი გასინჯვისას მოხმარებლისთვის ან პარტნიორისთვის, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასორტიმენტში ევროპული წესით დაყენებული ღვინოებიც, მათ შორის ქართული ჯიშები, ევროპული წესით დაყენებული ან ბლენდები, რომელიც არის ევროპულ ჯიშებთან ერთად შექმნილი, ესე ვთქვათ, შარდონესთან, სოვინიონთან, კაბერნესთან, ესე შემდეგ. ანუ ტექნოლოგია სხვადასხვა არის, თუმცა როგორც თქვი, 2006 წლისგან განსხვავებით წელს მეღვინეობა სხვა დონეზეა, პრაქტიკულად ინდუსტრიაში დანერგილი არის ბევრი თანამედროვე სტანდარტი, დანადგარი, კვალიფიკაციაც ამაღლებულია ამ ღვინის ტექნოლოგების თუ ქიმიკოსების თუ ჩვენი კადრების შესაბამისად. დამიჯერეთ, რომ სახელმწიფო ხელს უწყობს, აი დაწყებული ვენახების კადასტრიდან დაწყებული, ანუ ყურძნის ჩაბარებიდან დაწყებული თითეული ფუტრის გადატვირთვამდე პროცესი კონტროლდება საკმაოდ კარგად ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ სერტიფიცირებით, ესე შემდეგ საბაჟოზე განხორციელებული, ესე ვთქვათ, კონტროლით, რომელიც გულისხმობს, რომ სერტიფიცირებული პროდუქტი არ ნიშნავს, რომ ეგრევე მიდის, ანუ სხვა ნიმუში რომ არ მიიტანო სერტიფიცირებას და სხვა არ გააგზავნო, საბაჟოზე ხდება რენდომ გაჩერება, ესე ვთქვათ, და შემოწმება ჩვენი პროდუქტის, ასე რომ ქვეყნიდან გადის მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქტი, სტანდარტიზირებული. ეს ხელს უწყობს ზოგადად ამ ხარისხის შენარჩუნებას. რა გჭირდებათ შემდგომი განვითარებისთვის, იმისთვის, რომ ვთქვათ, გააგრძელოთ ზრდა უკვე 25 წლის განმავლობაში, ვთქვათ, ეს ზრდის ტრადიცია გაქვთ, როგორც თქვი? არ ვიცი, კომუნისტური ლოზინგივით არ გამომივიდეს, მაგრამ შრომა და შრომა გჭირდება, მე მგონი, უფრო მეტი და უფრო მეტი. ესე ვთქვათ, თავდადება, გულის ჩადება, ესე ვთქვათ, ღვინო მაინც ემოციური პროდუქტია და ალკოჰოლი, ესე ვთქვათ, მთელი შენი ენერგიის მასში მიმართვას ითხოვს. გულით გაკეთებული საქმე კიდევ წარმატებულია ყოველთვის. შრომა და სიყვარულით კეთება საქმის, ესე მგონი. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, წარმატებებს გისურვებთ. ირაკლი უგლავა, ასკანელი ძმების დირექტორი იყო, საქმიანი დილას ანალიტიკას სტუმარი.